მოგესალმებით, მე რონი ჩიტუაშვილი ვარ. დღეს ჩვენ ვიმყოფებით კომპანია Geotechnics-ის ახალ სივრცეში, ჯორჯ ბალანჩინის 8 ნომერში. ჩვენ შოურუმში თქვენ დაგხვდებათ სპეცტექნიკის სხვადასხვა ბრენდები და მოდელები. დღეს კი ვისაუბროთ XCMG-ს და Zoomlion-ის ავტოამწეებზე. XCMG-ს 25 ტონიანი ავტოამწე დიზელის ძრავით და უკამერო პნევმატური საბურავებით არის აღჭურვილი. მისი ძირითადი ისრის სიგრძე 41, ხოლო დამატებითი ისრის სიგრძე 8.3 მეტრია. ასევე ჩვენთან შესაძლებელია დისტანციური მართვის სისტემით აღჭურვილი ავტოამწის შეძენაც. Zoomlion-ის ავტოამწე აღჭურვილია დიზელის ძრავით და უკამერო პნევმატური საბურავებით. მისი ძირითადი ისრის სიგრძე ისევე როგორც XCMG-ს შემთხვევაში 41 მეტრია, ხოლო დამატებითი ისრის სიგრძე შედარებით უფრო გრძელი 8.5 მეტრია. Zoomlion-ის ავტოამწე ასევე აღჭურვილია უკანა ხედვის კამერით, რომელიც უფრო მარტივს ხდის ოპერატორისთვის ტექნიკის მართვას. ტექნიკის შესაძენად დაგვიკავშირდით მითითებულ ნომრებზე ან მობრძანდით Geotechnics-ის განახლებულ სივრცეში.